გამოჩნდა ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 3. ამ ვიდეო გაკვეთილში აგეხსნით, როგორ უკავშირდება JavaScript-ი HTML ფაილს და როგორ შეუძლია ელემენტების მოდიფიკაცია HTML-ში JavaScript-ს. პირველ რიგში, წინაზე დავწერთ ეს კოდი. დოკუმენტი ნიშნავს იმ HTML დოკუმენტს, რომელშიც მონიშნული გვაქვს ეს JavaScript ფაილი, ამ შემთხვევაში ჩვენი index.html-ი. შემდეგ წერტილით გადავდივარ write-ზე. ეს JavaScript-ის კოდი ნიშნავს, რომ გამოიტანოს ეკრანზე რაიმე ტექსტი და ამ ფრჩხილებში წერთ რა ტექსტი უნდა გამოიტანოს, რომელიც არის hello world. ამიტომ როდესაც ვარეფრეშებთ, გვაქვს hello world-ი. შემდეგ მაგალითად შეგვიძლია დავწეროთ input type button, რაც ღილაკ შექმნეს value. ოკეი. და ID-ც უნდა მივუწოდოთ. ID იქნება button. ხურა ტაქს. და გვაქვს ღილაკი. და ეს არის ღილაკი. ახლა შეგვიძლია JavaScript-დან მოვნიშნოთ ეს ღილაკი. შეგვიძლია დავწეროთ პირველ რიგში აუცილებლად დოკუმენტ. შემდეგ get element by id not what last last took ჩაწერილი ამოგდებს ალბათ. როგორ საქცელია ის დაწერეთ get element by id. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს მონიშნის ამ ელემენტს, ღილაკის ელემენტს id-ს მეშვეობით. ანუ უნდა მივუწოდოთ ამის სახელი. დავაკოპიროთ id და ფრჩხილებში ვწერთ სახელს და ხურავ აუცილებლად. ეხლა ეს არაფერს არ შეცვლის, რადგან უბრალოდ მონიშნით ეს ღილაკი. ეხლა თუ გვინდა, რომ ამ ღილაკზე დაჭერისას რაიმე შეიცვალოს, პირველ რიგში წერთ წერტილი on click. On click, რაც ეუბნება ამ ღილაკს, რომ დაჭერისას რაღაც უნდა მოხდეს, როდესაც დავაკლიკებთ. ეს უდრის. ეხლა დავწერ ფუნქციას, რომელსაც მომავალ გაკვეთილში ახსენე რა არის, უბრალოდ რომ იცოდეთ. ფუნქცია არის პატარა პროგრამა, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება გაეშვა საიტზე, როცა ჩვენ გვინდა. ამ შემთხვევაში ფუნქცია შევქმნით, ღილაკზე დაკლიკების შემდეგ გაეშვება ეგ პროგრამა. უბრალოდ მომყევით და მე დროთა განმავლობაში ახსენე თითოეული რაღაც რას ისოს ამ ფუნქციის. დაწერთ ფუნქცია function, შეგავხსნათ ფრჩხილები, შემდეგ ბრეკეტები და აკვწერთ პროგრამას, რაც გვინდა, რომ მაუსის დაკლიკების შემდეგ მოხდეს. და მაგალითისთვის გამოიტანთ alert box-ი. alert და წერთ აქ ღილაკი და შევილია. ან რაღაც გავსი ნიშნობა აქვს. დავარეფრეშოთ და მაუსზე დავაჭერთ, გამოიტანა უჯრა. ანუ აქამდე როგორც ვაკეთებთ რაღაც, აი მაგალითად პირდაპირ თუ იწერება ეს კოდი, როგორც კი საიტი ეშვება, ეს კოდიც მაშინვე ეშვება. პროგრამული არელოდება არაფერს, მაგრამ ამ შემთხვევაში ფუნქცია იმით გვჭირდება, რომ დაელოდოს JavaScript-ი, რომ ღილაკზე მაუსი დავაკლიკოთ და შემდეგ გაეშვას ეს ფუნქცია. ალბათ მიხედვით ეხა როგორ ინიშნება დოკუმენტში რაიმე ელემენტი HTML დოკუმენტში და როგორ შეგვიძლია მოდიფიკაცია გავუკეთოთ JavaScript-დან ნებისმიერ რამეს დოკუმენტში. ამ ვიდეო გაკვეთილისთვის ალბათ საკმარისია ეს ყველაფერი. მომავალ ვიდეო გაკვეთილში უკვე ახსნით ბევრი მნიშვნელოვანი რაღაცას, რომელსაც ქვია variable, რაც ნებისმიერ პროგრამულ ენაში დაგვჭირდება და უცილებად უყურეთ შემდეგ ვიდეო გაკვეთილს, თუ გინდათ რომ JavaScript-ი ისწავლოთ. თუ მოგიწონეთ ეს ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.